მოგახსენებათ, იმედზე დაიწყო ახალი პროექტი სახელწოდებით დიდების შოუ. Სწორედ ამ გადაცემის მონაწილეები იქნებიან დღეს ჩემი სტუმრები. შეეგებეთ ქალბატონი ციცინო თხინვალელი, გურამ ალავერდაშვილი და ზურაბ ჭავჭანიძე. მეგობრებო, აპლოდისმენტი. გესალმებით კიდევ ერთხელ. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. იცოცხლეთ, იცოცხლეთ. როგორ ბრძანდებით, როგორ გიკითხოთ? კარგად. კარგად. ბატონო გურამ, ერთი საათი ვუკრავდი ამერიკაში და $640 ვიშოვებ ნათქვამი გაქვს. კი. ხო და გელა საინტერესებს ზუსტად რომელ ქუჩაზე უკრავდით და სად იყო ზუსტი მისამართი? 1-2 საათი ჩაირგეს და ჩამოვა. ესე იგი, ნიუ-ორლეანში არის პარიზის ქუჩა. და ის ქუჩა არის თავისუფალი. იქ დასეირნობ, ზოგი ეკვილიბრისტები არიან, ზოგი ჟანგლიორი, ზოგი ფოკუსნიკი, ზოგი ვისაც რა ეხერხება, იმას აკეთებიან მოფენილს. და ჩამოსული ხალხი, ვინც არის ტურისტები, ესე ათვალიერებენ, წინ უდებთ ისინი. ქისა და იმაში უკრიან ფულს რაღაცა. მე ქალაქის ორკესტრია ის მოდის ამ ცუმპა ცუმპით რაღაცით მოგრი დაელიან ასე იქიდან გამოვიდა. ისე თან მუსიკა უკრავს, ყველა ცეკვავს. ერთი 95 წლის ქალი იყო, ბებერი ქალი და ის ტვისტებს ცეკვავდა, რაღაც საოცარი რაღაცა იყო. საშნელი ერთი კაცი იდგა კიდე, ტიტველი კაცო მარტო ისეცვა. წვრილი ბანდაჟი, წვრილი ბანდაჟი, ასე რათა თვითონ რაღაცას აკეთებ და მაგ ჩაწერი მოგდების იცი. დაუკარი ხე იქ რაც ლუი ამსტროგს უყარდა რაღაცები ისეთი დაუკარი და მოვიდა დააყარეს ფული, როგორ ყრიან ციც ფულებს? რა ხელგაშლილი ხალხი ეს ამერიკელი, მე მეგონა ძუნწები და ისენია, ნუ რას უკაცრავა. აზე ისე დააგდეს $100-იანი და $50-იანი, თვითონ არაფერი მე დავჭკიდე თვალები. თითქმის სული ჩამი, ვეღარ უკრავდი კაცოს. არი, გამიწვირდა თუ სიხარულის. მე ფული წამოვიღე მე თბილისში და გავაკეთე რემონტი ჩემი სახლის. შენიერი, შენიერი, ძალიან კარგი. ძალიან დამეხმარა. სხვათაშორის ბატონ გურამ, ერთ-ერთ მოგზაურობის დროს, ახლა თქვენ უყვებოდით გავიცანი საქსოფონისტ, ისე გაიცნო გელამაც მარიო. აი ჩვენ კუბელი ყავს, ბენჯოღონ ხონში გაიცნო, ხონში იყო მოგზაურობაზე გელა და იქ ჩეკიდან ჩამოიყვანა. ხონის მარიოა. ხონელი მარიოა, კი ბატონო, ხონის მარიოა. ბატონო ზურაბ, დამყარებული გაქვთ 40 მსოფლიო რეკორდი. კი. ხო ესე. დიდი ციფრია. ესე იგი, სავარაუდოდ შეიძლება ითქვას, რომ თქვენი მოწინააღმდეგის მოფიქრებულია ის ფრაზა: "თავარი მონაწილეობა და არა გამარჯვებაო." იმიტომ რომ ხსულ უგებდით ალბათ ვიღაც, ხო, აჯობეთ ყველა. იცით რა, ძირითადად უკვე გამოდიოდი ვეტერანებში და იქ უფრო ისეთი კონკურენცია არ არის. ხო, აი მაგალითად 29 გზის ჩემპიონი, სოფლიო ჩემპიონიო დუტა მერტი სამჯერ გამომაცხადა და მივედი სახში, ვიფიქრე კაცო, ეს 29 ემ 99 ხინკალივით არის რაღაცა არ მომეწონა და უჯრები გამოვიყე შეიძლება რაღაცა და 6 медаლი კიდე ვიპოვე 29-ის გარდა ოქროს. 25-ზე ავიდა. ქალბატონო ციცინო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ქვეითთან მოსიარულე ხალხის მუსიკოსები ბრძანდებით. სხვათაშორის ისე კარგად უკრავთ, ხო? თქვენს გამო ალბათ ბევრი მანქანა ჩერდება. ხო, ყოველთვის გავხდი შემთხვევით. ასე ამდენე ხოლმე პულები. ჩი, გაჩერებითაც გაჩერდებოდნენ მოსასმენად დარწმუნებულიო. ბატონო გურამ, წოდებით ვიცე-პოლკოვნიკი ბრძანდებით. ხო ესე. მაგრამ ეხა ისე ახალგაზრდულად გამოიყურებით. ჰა, მაქსიმუმ უმცროსი ლეიტენანტი რა, ყველაზე ისე შემთხვევა. ძალიან კარგი. მე და ჯარისკაცად ვიყოლები. უკეთესი იქნება. ქალბატონო ციცინო, ისე თქვენთან გადმოვალ შეკითხვით. საბავშვო ბაღში მუშაობდით მუსიკის მასწავლებლად, ხო? და როგორ ფიქრობთ, აი რა უფრო რთულია? ბავშვის სიმღერაზე დაყოლიება თუ იმ სუპის ჭამაზე დაყოლიება? ბევრი ხახვები როყრია შიგნით. კეთდი სორივი ადვილია. ხა, ორივე ადვილია, მუსიკასაც მარტო ადვილათასობით და ჭამასაც. ბავშვებთან ძალიან საინტერესოა მუშაობა. ხო არა? კი, და ძალიან მიყვარს ბავშვებთან მუშაობა, მიჩეული ვიყავი. და ეხა გარდობა გავატარე სულ ბავშვებთან მუშაობაში. ბატონო ზურაბ, თქვენ გაქვთ ნათქვამი, რომ მათემატიკაში საშემოდგომო გამომაყოლესო, ხო? კი, გამომყარა, ძალიან გამომაყოლე. არა, ჩავლობდი წესიერად. და ამ ფაქტის შემდეგ იმდენი ვიმეცადინე მათემატიკაში, კომაროვში გადავედიო. ნუ ზამპულში მოვემზადე და
მეთქი ამართან იმის ჩაბარებას ბარემ მე გამოცხადებული იყო კონკურსი და გავედი. კომაროვშიც რომ გამოკოლოდათ საშემოდგომო მე კემბრიჯში გააგზავნებით სამასთან და გავაგვით. ბატონო გურამ, ტი საქსაფონზე უკრავთ და ქალბატონი ციცინო აკორდეონზე. აკორდეონზე. ძირითადად უკრავ ამერიკულებს, სამგარეთულებს, ესპანურსაც უკრავ და ლათინურსაც უყველაფერს უკრავ. იმპორტულებს, ესე. იმპორტულებს, ხო? ქართულებს მივაყოლებ ხოლმე, მე იმიტომ რომ უფრო ახლოს არის ქართული ჩვენს ასე რომ ვთქვათ ქეთად მოსიარულებთან. უფრო. აი როცა ტურისტები მოდიან, ეხლა ტურისტები არ არიან, ნაკლებად არიან. როცა ტურისტები არიან, იმათ ძალიან უყვარდა განსხვავებით ქართველებისაგან, იცით, დგებიან და მისმენენ. აჰა. და ქართველებს გადაგიგდებს აბაზიას, არ გიყურებს წავიდან. ვალი მოიხადა ვითომ, გამახარა ძალიან. არა, თქვენთვის ხო ის უფრო სასიამოვნოა, რომ გისმენს ადამიანის სიამოვნე. ერთ სიტყვა ისე რა ვქნო, ფული არ ამოგოს. ხალბატონო, როგორც არ ჭირდება ფული. მე მსმენელი მჭირდება. მომისმენ, მეტი არ. რა თქმა უნდა, ზუსტად ეგ აღნიშნე წელი. არავითარი რომ ავიდა, ასლარიანი მომწა, ჩამიდო ჯიბეში დაჭმოჭნული ფული და ამოვიღე და ასლარიანი მეთქი, აბა შეეშალა მეთქი. დავინახე რომ მოდის ის ხალი. მე ხო გითხარი შეეშალა მეთქი, უნდა ისევ წაგვარტო ასე სასილარი და არაო, შეიძლება თქვენთან სურათი გადავიღო. ალია კარგია. სნობენ, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ აუცილებლად, ხო, გადაცემის შემდეგ და აი როგორ გამოხატავენ ამ ყველაფერს თქვენს მიმართ დამოკიდებულებას? Ну, სხვადასხვანაირად რა, ძირითადად უმეტესობა ვა, შეიძლება მაგარი ყოფილიხარ და რაღაცას გეუბნება, მაგრამ ზოგი შენიშნები აქვს და რა. შენიშნებიც აქვს ესე. ეს 29 რა არისო, კაცო, ვერ გავიგე რა, 30 არ მოსულა და რა. ამასობაში ვიპოვე რა კიდე და 6 ვიპოვე კიდე. ეს სურათებსაც იღებენო თქვით წეხან ხო გადაიღეს. ძალიან კარგია, მიხარია და ნამდვილად იმსახურებს. პატარა გოგო მოვიდა გუშინ წინ. უკრავდეთ იქ მარჯანიშვილზე და ეს გოგო დგას. მომავიდა ბავშვი და ქვიყო. ვერ ამბობს. ეს ნანახი ყავა და დიახ და ვერა. გარიდულები ნუ ცოცხათო დაგვინდა რაღაც. უხმოდესა და მოტრიალდა და გაიქცა და გავარდა, ვითომ გავეკიდებდი რა. ტელევიზორში ვნახეთ რომ კიდე ხო, ოღონდ გაიქცა. გაიქცა წავიდა. ბატონო გურამ, ბენთან ერთად თუ დაგიკრავთ? როგორ არა? ხო არა? როგორ არა? მაშინ თხოვთ რომ ჩვენს ბენთან ერთად შეასრულოთ ერთი რაიმე კომპოზიცია ბატონო გურამ. თუ არის თქვენი წინააღმდეგი. ალი ბატონი გურამ ალავერდაშვილი და ბატონი ზურაბ ჭავჭანიძე აპლოდისმენტები.